თვითონაც რომ ურტყავდნენ თქვენ სად იყავით? მომაქციეს წრეში, სადაც მირტყავენ. სცენას რო სახეზე არაფერი არ ეთყობოდა, ხო? დაკავებაც არ მინახავთ. დაკავებაც არ მინახავთ. აბა რის მოწმეხათ? ან რასაც ჩაგძახებენ ის გამოიძახოთ სასამართლო პროცესზე. კი, ზუსტად ეგ არის იურისტობა. მოგიყვებით პუბლიკის ჟურნალისტზე, რომელიც პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს პოლიციამ დააკავა, სასტიკად სცემა და გაძარცვა. ახლა კი შინაგან საქმეთა სამინისტრო მას ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ედავება. ჭიჭინაძის ქუჩა, 28 ნოემბრის ღამე. ერთ მხარეს პოლიცია დგას, მეორე მხარეს აქციის მონაწილეები. შუაში კი ტროტუარზე მედიის წარმომადგენლები ვართ და პარლამენტთან მიმდინარე საპროტესტო აქციას ვაშუქებთ. ეს კი პუბლიკის ჟურნალისტი ალექსანდრე ქეშელაშვილია. კერძე კამერით, პრესბარათით, ჩაფხუტითა და აერწინაღით. კადრები მასზე სასტიკ თავდასხმამდე 7 წუთით ადრეა გადაღებული. პირველ საათსა და 50 წუთზე პოლიციელთა ჯგუფი მოქალაქის დასაკავებლად პარლამენტის ფონტანის მიმართულებით მირბის. შუაში მოყოლილ ჟურნალისტებს პოლიციელები ხელს კრავენ და აგინებენ. ერთ-ერთი ტელევიზიის ოპერატორს კი შემაღლებული ადგილიდან აგდებენ. ჟურნალისტები, მათ შორის ალექსანდრე ქეშელაშვილი, სწორედ ამ ეპიზოდის გადაღებას ვცდილობდით, როდესაც ის პოლიციამ კორდონში შეითრია, რაც არაერთი მედია საშუალების პირდაპირ ეთერში გამოჩნდა. სოზარ სუბარი საუბრობდა იმედლაევის პირდაპირ ეთერში ჭიჭინაძის ქუჩას ადევნებ თვალყურს, სადაც ვითარება კვლავ დაიძაბა, გარკვეული პერიოდულობით ხდება ინციდენტები, ამის შემდეგ პოლიცია იყენებს სპეციალურ საშუალებებს, ეგრეთ წოდებულ წიწაკის სპრეის, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 3 პოლიციელია დაშავებული. პოლიციელები ალექსანდრეს ხსნიან აერწინახსა და ჩაფხუტს. შემდეგ თავისა და სახის არეში ურტყავენ მუშტებსა და წართმეულ ნივთებს. მედია აპრილის კადრებში ჩანს, რომ ჟურნალისტზე ჯგუფურ ძალადობას სავარაუდოდ უწყების კამერა ცირებს. ეძახი რომ მე ჟურნალისტი ვარ, რას აკეთებთ? აი, ნენა უკვე არ მხარეს გამომათრეს, მაგრამ აი ამდენიმე წამში უკვე გავიგინებათ, რომ ხო და ჟურნალისტი ხარ, მაგიტო შენი დედაც და დაიწყეს უკვე რთმა. დაიწყეს ჩემი გადათრევა უკან, ერთი კამერა ისე მოხსნეს, რომ ვეღარც გავიგე. მე რა უკვე ნელა დაიწყა ჩემი გადათრევა და წამიყვანეს ზემოთ. სადაც უკვე შადრევნები იწყება, აი იქ წამავლეს ხელი და დაახლოებით რამდენიმე მეტრშივე უკვე მომაქციეს წრეში, სადაც მირტყავენ და იმ წრიდან უკვე დაახლოებით ამ წრეში რო ესე იჯერს და ეს ნელა აი ესე წამოვიყვანეს აი პირველი სკოლის გვერდით ტროტუარისკენ და იქ მომათრონი და იქ იყო ერთგვარი კორიდორი. და აი მახსოვს აი ეს კაფეში ჩასასვლელი დავინახე, როცა უკვე ესე მომხდა რომ დავეცი. და გავითიშე. და აი დაახლოებით აი აქედან, აი იქიდან, აი ეს მთელი ეს პირველი სკოლის ეს შენობის გასწვრივ და აი აქამდე ეს ხო ერთგვარი კორიდორი, სადაც ყველა მირტყავდა. შეგვიძლია ვნახოთ აი ეს მთელი ეს მანძილი, კიდე მიმართრევენ და აი ვნახოთ სად დამხვდა საპატრულო პოლიციის მანქანები. აი ერთ-ერთი პოლიციის მანქანას ახლა ხედავთ. დაახლოებით აქ განახოლმე. აქამდე უკვე მოყავხარ. კი, აი დაახლოებით მახსოვს, სადღაც ალბათ აი აქ ჩამაბარეს, დაახლოებით ამ ადგილას. ამ ადგილას იდგა მანქანა. დავართ. ხო. აი ამ ადგილას დგანან ეს მინივენები. აი აქ ესე მომიყვანეს ნიღბიანმა პირებმა, ეს პაციენტი მომაგდეს ამ საბატონო პოლიციის თანამშრომლებს, თვითონ გაბრუნდნენ. მაშინვე უკან პოლიციის განყოფილებაში ვიყავ დაახლოებით 2 საათს, იქიდან უკვე სასწრაფო დახმარების მანქანამ გადამიყვანა საავადმყოფოში, რადგან ვერ მიჩერებდნენ ცხვირიდან სისხლდენას. ცხვირი მქონდა რამდენიმე ადგილას მოტეხილი და მჭირდებოდა გადაუდებელი ოპერაცია. თუმცა ახლაც ძალიან მიჭირს. ცოტა ხნის წინ ისევ გავიკეთე გამოკვლევები და მითხრეს, რომ კიდევ ერთი ოპერაცია დამჭირდება იმისთვის, რომ ასე თუ ისე მოახერხო მე ნორმალურად ესე ფუნქციონირება.
მომხდარიდან 2 თვის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო პუბლიკის ჟურნალისტის წინააღმდეგ სასამართლოს მიმართავს. უწყება მასწავლებელმა ხულიგნობასა და პოლიციელის მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას ეტავება. ალექსანდრე ქეშელაშვილი უხეშად არღოდა საზოგადოებრივ წესრიგს. იგინებოდა და ილანძღებოდა. არღოდა პოლიციის კორდონს. არ დაემორჩილა პოლიციელთა არაერთგზის კანონიერ მოთხოვნას, რომ შეეწყვიტა აღნიშნული ქმედებები და გაუწია მათ წინააღმდება. ის გაწოლმონაწილეები ერთ-ერთი პიროვნება ალექსანდრე ქეშელაშვილი უხეში ფორმით გამოხატავდა პლატფორმას კერძოდ იგინებოდა და ილანძღებოდა მისამართად და ასევე ჭიჭინაძის ქუჩაზე მდებარე პოლიციის კორდონის გადაღებას სასამართლოზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ მტკიცებულებად მხოლოდ 2 პოლიციელი წარმოადგინა. დამკავებლად გაფორმებული თამაზ თავაძე და მოწმედ გაფორმებული გიგი ბობოხიძე. თუმცა პროცესზე გაირკვა, რომ თამაზ თავაძეს არც ქეშელაშვილის დაკავების გადაწყვეტილება მიუღია და არც მის ფიზიკურ შებოჭვაში მონაწილეობდა. ანუ თქვენ არ ხართ ის პიროვნაც შევიჭა, თქვენ არ ხართ ის პოლიციის თავაძე, არ ხართ ის პიროვნაც მიიღო გადაწყვეტილება მის დაკავებას. ხო ასეა? მე ხელი მისთვის არ წამოვიდა. დაცვის მხარემ ვიდეო მტკიცებულებები მხოლოდ პოლიციელთა ჩვენების შემდეგ წარადგინა. შესაბამისად პოლიციელებმა არ იცოდნენ, რომ დაკავებამდე ჟურნალისტს აერწინაღი ეკეთა. ანუ მათ ალექსანდრეს პირის მოძრაობა ან მისი წვერი ვერ უნდა დაენახათ. შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ სახეს ეხლა ბატონს ხდება წვერებით იყო თუ როგორ იყო? თუ წვერების გარეშე იყო სწორად მახსოვს წვერი ქონდა. წვერი ქონდა. კი ბატონო, გასაგებია. წვერი ქონდაო და ვიზუალურად ამით როგორც მახსოვს რაღაც დონეზე წვერი. კი ბატონო. და ეს გინებასთან დაკავშირებით დავბრუნდეთ. როდესაც ალექსანდრეს ხედავთ, მისი ხმა გამოარჩიეთ, ხმა გესმოდათ თუ მაგალითად პირის მოძრაობა დაინახეთ და გარდა ამისა აერწინაღი ხმასაც ახშობდა და 10 მეტრის დაშორებით მდგომი პოლიციელი ალექსანდრეს თითქოს და გინებას ვერ გაიგონებდა. ამის დასადასტურებლად სასამართლოზე ჟურნალისტმა იდენტური აერწინაღი მოირგო. თქვენი ცნებათვით მეტი თვალსაჩინოებისთვის პირველ რამდენიმე სიტყვას ვიტყვი მეკეპერებით, რაც იქ მეკეთა, რომ უფრო კარგად გამოჩნდეს. აი დაახლოებით სასამართლოზე პოლიციელების ჩვენების მიხედვით მათ ვერ დაინახეს ჟურნალისტის პრესის ბარათი, კამერები. ვერც ის დაინახეს თუ როგორ ცემდნენ პოლიციელები ჟურნალისტს. თუმცა დაინახეს აერწინაღით დაფარული წვერი და გაარჩიეს პირის მოძრაობა. მას უკეთი აერწინაღი, ჩაფხუტი, 2 ფოტოაპარატი და პრესის ბარათი. თქვენ კიდე ამოხდო პირის მოძრაობით შეძელით, რომ ამოგეცნოთ, რომ ის როგორ იგინებოდა. შესაძლებელია მომენტებში მოიხსნა. არა, კადრებში კადრებში ჩანს, როგორ მოხსნეს პოლიციელებმა აერწინები და როგორ პირის მოძრაობა. აერწინაღი როგორ დაინახეს. როგორ უყეს აერწინაღი, ეს ჩანს კადრებში. თქვენ ამბობთ, რომ მიყვებოდათ, მას როგორ დააკავეს. შეგიძლიათ რო ურტყავდნენ, ლექსოს რო ურტყავდნენ, თქვენ სად იყავით? აუცილებლად ყველა დეტალი უნდა შემენიშნათ ასაცმელის და არა, პირის მოძრაობა როგორ დაინახეთ აერწინაღში, ეს მაინტერესებს. გინება ხმა ის მომდამეთქი გითხარ. ხმა როგორ ისმოდა? მთელი სახი აქვს ადამიანს დაფარული და მათ შორის ჩაფხუტის უკეთია. გავიგეთ. ასევე რომ იყვებოდით ლექსოს რო დაკავებული და შებოჭილი რო იყო. ურტყავდნენ, მასთან ის კადრები არსებობს. მათ შორის ჩაფხუტს ურტყავდნენ თავს და მუშტებს ურტყავდნენ თქვენ ამ დროს. შორი ახლოს მიყვებოდი და არ დამინახავს. ქონდა ჩაწესლებები? და მე მანქანაში რომ მოგიყვანეს და მაშინ ჩაწესლებები მქონდა, ეს არ იკითხეთ საიდან გაქვსო? შესაძლოა დაკავების დროს მიიღო. თვითონ იძახდა რომ ცემესო და მე არ მithქობს არაფერი რომ რაღაცა ცემეს ან რა ჩაწითლება იყო მაგაზე მე დასკვნას ხო ვერ დავდებდი, მე ქიმი ხო არა ვარ. არა. არ დაგინახავთ ცემა? ცემეს რო? დაინახეთ რო ცემდნენ? იგინებოდა? კორდონსაც არ ღვევდა? დიახ. მოწმერო ხართ, ნახეთ რა ცემი იყო თუ არ იყო? არა, არ მინახავს. სახეზე არაფერი არ ეთყობოდა, ხო? დაკავებაც არ მინახავს. დაკავებაც არ მინახავს. აბა რა რის მოწმე ხართ? რაც დაარღვია, გითხარი და ერთი და იგივეს მიკითხები და მიმეორე. მე ვარ ერთი წუთით, ერთი წუთით. არა, სანამ ადამიანს იგინებოდა და იგინებოდა. მე რასაც გეტყვით, ის პასუხი მიიღეთ. მე ვარ იურისტი. დიახ, იურისტი. იურისტის რა ვალდებულებებიც აკისრია, არ ვიცი იცით. ანუ რასაც ჩაგძახებენ, ის გამოიძახოთ სასამართლო კი, პროცესზე. ზუსტად ეგ არის იურისტობა. იურისტობა არის ის, რომ უნდა დაიცვა მხარე. აქ მხარე უნდა დაიცვა თუ
თქვენ სამართალი უნდა დაიცოთ, არა, იურისტებს სამართლის დაცვა კი არ ევალებათ, იურისტებს ევალებათ. მხარე რო ხარის სამართლის ნორმების დაცვით დაცვა. ეს გვევალება იურისტებს. მე ჩემი პირადი აზრი აქ არ გამიჟღერებია. ვიდეო კადრებია მოვიძიო და არის. ნახეთ, ამ შემთხვევაში მოიძიეთ თუ უბრალოდ შაბლონი. ნახეთ, არაფერი შაბლონი არ მithქვამს, ვიდეო კამერები სამხრეთზე მკითხეს და სამხრე მოძიებული იქნა და პოლიციელებიც გამარტოს რომ არ არსებობდა. არაფერი მე რა უნდა მომეძიებინა თქვენ ვინ ხართ საერთოდ რომ მავალდებულებს რომ რამე მე კითხვებს გისვამ. მოსამართლე ნინო ენუქიძე გადაწყვეტილებას 17 მარტს გამოაცხადებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო სიტყვიერ გაფრთხილებას ითხოვს.